სამღოლაშვილი დაიბადა თბილისში 1991 წლის 17 აგვისტოს. ხატვა 3 წლის ასაკიდან დაიწყო. მხატვრობისადმი განსაკუთრებული ინტერესისა და ნიჭის გამო მხატვრის დედამშვილი ადრეულ ასაკში შეეყვანა ხატვის წრეზე საქართველოს მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სახლში. ლევანი 6 წლიდან ხატავდა ფიგურატიულ, კომპოზიციურ, ბიბლიურ და მითოლოგიურ სცენებს. 9 წლის ასაკიდან დამოუკიდებლად თავისუფლად არწმუნებდა თავს ურთულეს სამხატვრო ამოცანებს, რაზეც სამხატვრო აკადემიის სტუდენტები მუშაობდნენ. იმ დროიდან უამბავი ჯგუფურ საერთაშორისო და საქალაქთაშორისო გამოფენაში, ხელოვნების ფესტივალებში და წარმატებით იღებდა აქტიურ მონაწილეობას, მიიღო არაერთი ჯილდო. 2008 წელს მრავალი წარმატების აღსანიშნავად საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ახალგაზრდა მხატვარს სპეციალური პრიზი და სამადლობელი წერილი გაუგზავნა. ლევანის ნამუშევრები დიდი პოპულარობით სარგებლობდა მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში.